რას გიმზადებს სამყარო, ვნახოთ. მოგესალმებით ყველას ჩემო ძვირფასო გამომწერებო. რას გიმზადებთ სამყარო? რას გიმზადებთ სამყარო? თქვენ ცხოვრებაში დადგება ბედისწერის გადამწყვეტი ეტაპი, ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხა, მეგობრებო, როდესაც ყველა თქვენი ქმედება თავის შედეგს იძლევა. თქვენ მიიღებთ შედეგს და ეს შედეგი ფინანსური კეთილდღეობის შედეგია. უკავშირდება ფინანსურ კეთილდღეობას. შესაძლებელია დიდი თანხის მიღება. მოგვიანებით კი დამატებითი შემოსავლის ან ბონუსის მიღებაც. სხვათა შორის ძალიან სწრაფად გამოხვათ რთული სიტუაციიდან თუ ხართ აი ამ რთულ მოვლენებში. და შედეგი აუცილებლად იქნება. თუ ამ ეტაპზე ხართ რთულ სიტუაციაში, ჩანს, რომ თქვენ ხართ ძალიან მიზანდასახული და ბრძენი ადამიანი და თქვენ შეძლებთ რთული სიტუაციიდან ღირსეულად გამოსვლას და არა მხოლოდ თავი დააღწიოთ ამ პრობლემებს, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი სარგებელიც რომ შესაძლოა მიიღოთ. ძირითადად ეს პროგნოზი საუბრობს ფინანსურ წარმატებაზე, ძვირფასებო. ძალიან სწორად მიღებულ გადაწყვეტილებებზე, სიბრძნეზე და იმაზე, რომ თქვენ ხართ აუცილებლად გამარჯვებულნი. თქვენს წინაშე იხსნება დიდი ფინანსური შესაძლებლობები. ძალიან დიდი შესაძლებლობები, მეგობრებო. ვიღაცა მიიღებს მისთვის მნიშვნელოვან ფასიან ქაღალდებს, ვიღაცა ფულს, ვიღაც.